Αγγέλα, θα έρθει. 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 I'm going to go to the house. Сан ти дискоса кем идио, мара мигес навгат, маграду на гавацар. Я, ши тамаш. Ши лаги да го макет. Э. Мен тамаш из дацқада свелодеби. Ано, нега, мара, я, ши лаги да мигицадабио. Мен идглизе, мага рагаса нормалури миргоз. Ага, я, нормал, така, ага, ча. Ваш я дохар босу лице. Пай мне так каргат вичит, да гуля мигизам, сейчас Динамос могебе габрундебе Тбилисши. Шен арбудебе, ну кого дгэс жермобилит. Гуля мигиздос, ме ам сакамос. Пенатеби, селияши тамарцтеби, лаша габрундец голеби. Чути! Чути! Я упадор, ва, дацкабул, да. Габиста, гули ты нормалули, а. Анацкабул, хабаш, ге. Хмат, омарчише, бедю, рай, я хмат, омарчише. Дайдеки, гуме, дедайя. Хабат, омарчише, да. I'm sorry. Пойми, так, а как твитно, да тан тели автобусе стило да ура драме сенчи паладин. Кай, кац. Куда идти, я говорю, икнема, ура драме сенчи, ну на вату, швазалаши, мэри на хамагас. Шайха. Я, мы идем. Анас на урок, анас на урок, анас на урок, Динамо, хомит хан, барабан мэри дам. Мэри, иди, это за его, барабан, эй, барабан, я говорю, патрон, о. Смаш, сау, я говорю, тубро, картули ари, смиж. Гады, я говорю, шаг, ватсан, да, ура, ты цар. Ура, мы сау, я говорю, тубро, тубро, I'm going to go to the house. I'm going to go to the house.
ათაჭეკი ხარ, რო თხილი კარბატკის მომხანას და დინამოს ფაბრიკას და დაწახებას ვერ ვიტან ხოლმე ხარ. აი მე აი ხაჭაელო და პირველ ტაიმში სამბოსი შეიძლება მე უშები ხვედები. ძეიძან დინამო. შევიდა. ზეგურია. იმღერე რაღაც. მე რა ვიმღერე? არ ვიცი, რა ძგიდა ის იმღერე როგორ ამღერე ხარ არ გამაგონა. რა ვი რა რა. იგი იმღერე, ბიჭო. კაკი ხვამილების ქვეყანა შეკვია შეოვი აკეთე გასა ასპორტა კრივი დედი არ გარეულო იმ გარდაკი მიდი ახლა მიდი ლაშ მიდი მინარი მსაჯები თუ არის ჩასმული შავებში მინარა და ჯარაღარია მძგურებია მიდი და ბაკავია შეუბატონო ილა დევინა დინამო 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 მიდი თუ ბლაბა ეს მომასწრე და კიდე გამუნე ეშე ეს აკიდა მომასწრე ამას ეგიც ოღასკულას გადავასაბლავებ ეს მიაიყო გამუნე ოღასკულა დეიგეთ საბიჩქის აღბრძებულა მაგი ოღასკულა და დეიგეთ რაღაც ე ბიჭო წამი ყავილაზე ვიყო დავარხა მექანა მაგრამ აღარ იღებ მე ხალხს ბიჭო რაღაც ბიჭო სასხა დამასაბლავებ ეს თუ მარი კაცი სიცხვილია აღარ იღებ და აღარ იღებ აი ვიცი რა ის დინამოსი და შემაის აქ ვი დინამოტიბილისი და ტორბედო ხარ მაგრამ რა მოგივიდა ბეიო წადობა სამგურალამდე ვერ მიდიხარ და ახლა უნამუშო ვიყო მაგრამ შენ ჩემეძლა ფაცა შეულოეღო ესეთი გოგირეთი ხარ დავაი და სახში უყურე ტელევიზორში უნამუშო ვიყო თუ არის სახში საყურებელი და რა რა ბაჭი ძმო სახში საყურებელი და გამჩიდა ვიღე დიბურზე გადა სერიოზე გამოსავ ვენ არა ვენ არა გო მასია. გამი. მე რა ქვია ვიყო, ჩვენ გავიტანე ვიდეო. აა, კი გამი, შეუბატონო, მოდი გასა ასევე. მოდი რა გამი. ნამ შეიძლება რა ვიმი გორი ხება? კაი რა მთელი ბილეთი გამიფუჭა. აი ხო ძმა აბა. ძველი ფიქი გაიტარა ბადამაის ბიჭო ბაცხენაში ბეთერა შეესვა ფასკისა ვარ ნაყედა ამდენი ესეც ვარ გაგაბი. ჩვენი გონი ხო გეტარა ფაბა. აბა ძა. ბანჯო რა მე გაიტარა ბიჭო ბეთი ბაცხენაში ბეთერა შეესვა ფასკისა. მე რა გაჭე. მე რა იგებ დავარი გოლი გავიტარე. აბა დავალე ხარ და ვიკავე. შე უნამუსო იყო. ლაშო ახ იგი არ იყოს მომას გაფიცებ 11 მეტრიანი? გამალე, ბიჭო, თავი 1 მეტრით იყო უკან საჯარიმოდა. მე დეექს და უნდა უსაო 12 მეტრია. კარგი, შენი ბუმატები. თუ იყოს კომპეტიტორი სუდია უნდა უსაო. აცალი, აი, ბიჭო, აგურე. აცალი, აცალი, შეიძლება. ა, გა, შე. გადმოდი, აკეთ. ანები, ბიჭო. გადმოდი უკვე. მომისმინე, აი თუ ეგრეგ ძალიან გინდა, შენ გადმოდი და ჩემს გამო უგოლ შემოტკივრე დინამოს და დამემწკისებ და ძალიან გიყვარვარ. გოგო. ტორპედოს გურისთვის დაიბადა ქუთაისშიდან. დინამოს გურისთვის გიბარეში ყოფა შე. გამოდი ახეთ ოგარალა და ანე. მე გეუნები, შე დაჩები სამენაში სამუდამოდ ხარ. აუ მე მქარები რა. მას. კაცი ნახე, ბიჭო, კაცი ნახე, კაცი, დავაი, გოზა. კაცი უნანო, რა ქალს აუდა სტადიონზე. დე, ნახე, ბიჭო, დავაი, კაცი ნახე. დაგაბია. მე უხარ. დაჭე, დაჭე. ეი შე, დაჭე. კადრიძე. კადრიძე, გეიყვანე, დრო რა. რა ის რო გეიყვანოს? მე 13 წუთია, ბიჭო. მიდომედეს, რა? გეიყვანე, ბიჭო, ეი. აი, ერთი წაია. ტორპედო! დინამო! ტორპედო! დინამო! ისრა დედი რა ნამსავია ლია აბა რა ვიყვა ამან ზურზირა ბურბურშელა გაზიანის ასმელები კონიაკი ხომ აგრეგო ვის უნდა ახლა მაგ იგი დაგიმი აბა ამერიკანო ტერამისუ ლომანჟე ის გეიკი არა მაინდა მაში რონალდოს და მესის პაროდიას გავაკეთე. არ მინდა. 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 გამ? იგი ვინა? ვი ცენტრის ხათანომი? ზანომენ? 17. მაგის გვერდზე რომ ვინეს? 17 აა, გამალებე, თავი აი აი. აი, ერთი წამი, შე, შე, ვაცავი, ერთი წამი. აი, ძმა, თამაში ადეჟე გაჩენდა ხوارდა გინახავს ბა. ორჯერ. შენლეთე დავადეთ. ერთი გაჩერე მომიტაცო. სუდია! ბუდია დადიოდე და. ხო, ნამსო. ბუდის, ბუდის. კომოი? ჩემ თავს გამიწევ ერთი ამზადი ამიციერ ჩემ თავს გამიწევ ბავშვი ახალი თუ არასდროს არ სასმოქცემს
ეგ იდე ვინა ბიჭო ხო მომიშა ატელიტიკა ეგი მიდი ეგი მიდი ია აწაი მოტლი არ მომიშა რა ესე მახლა არა რა იყო წაგებსონი ეგდენ და დეიძაბე და ეგემ რატო ხია დიმიო, 1990 წელი თბილისის დინამო, 13 მაისი, ფინალი. შემადგენლობა, ოთორგაბელია, ზუგდიდი, სულაკვერიძე, ქუთაისი, კოსტავა, ქუთაისი, სვანაძე, ქუთაისი, თავაძე, გურია, ხიზანეშვილი, ბათუმი, გავამძე, ლაბეჯა. არის სამეის ისტორიოსი მომარი. სამეური, ვაი, ბეჯო. ბიჭო, მაგარი. დალი. წამოი. ბიჭო, დალი. დოუს, მაჩო. ბიჭო. აგი, ბიჭო, დალი. აგი, ნაშება, ბიჭო. წამოი, ყვები გადაიტანა, გოლი შეუპარე. შე მეორე, მეორე. მაგი აქეთ გამოი. ბიჭო, მოკაკისები. გამოდი აქე, ბიჭო, ნაშები. დალი, მადა და დალი. ოი, ბიჭი, მოდი, ეს აცხა ბუძია, ბიჭო. დალი. აი, აი. აუ, დინამოს აქ იმ დინამო რეკიმ სიტყვა ნიჭო რეკიმი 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 დინამო საკიმი ბო შენ ხარცმა უსო გვირი ხო ხო მე სტადიონზე დინამოზე გემი რაღაც რაღაც აო ბო ხო აი ჩე მოდი აბა გერტი მოდი აბა შემოა აი მაგაც ჰა? შენ მომის ვინც მაო აღარ? ჩვენ შეიძლება ფეგუჩი ვაგებთ არა. შენ მოგიგე, ბიჭო, სიყვარული ქუთაისლებს? და ვაი ახლა მაგან რამდენი საკაც. მოგიგე ყველა წელი და რესტორანში მივდივართ ყველა. გელოდებით თავარ გასასწორთა ძმა. ძმები, ძმები არა, ძმები არა ვარ. შენ გადმოდი, მე ვლევ. სამდები, გადაიწერა. შენ არჩი. არის შენ ახორ, აი. არა, აგერი გავიში, და ასე ისერი ჯეკ. არა, არა, ვლევ. ამიდა ჯამ ამე დღეს რესტორანში. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ან გამომიძახეთ და სახში მოგიტანთ ხელ ხუბროლებს. გამოიწერეთ უკვე.